სოციალური საწარმო ლაგოდეხში, მუნიციპალიტეტის მერიის სოციალური პროგრამის ფარგლებში, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ეკონომიკური და სოციალური ინტეგრაციის ხელშეწყობის მიზნით ახალი პროექტი დაიწყო. საწარმოს მიზანი შეშემე პირთა საზოგადოებაში ინტეგრაცია, ხელშეწყობა მათთვის ახალი ინოვაციების განსაზღვრა და აქტიურ ცხოვრებაში ჩართვა. მერიას საპროექტო განაცხადი სოციალური საწარმოს გახსნის იდეით ორგანიზაციამ ცვლილებებისთვის თავმჯდომარემ გურამ გოგოლაძემ წარუდგინა. ეკოლოგიურად სუფთა ხის განმავითარებელი სათამაშოების დამზადების პროცესში შეშემე პირები ჩაერთვებიან. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში წელს პირველად განხორციელდება სოციალური საწარმოს დაფინანსება პროექტის ფარგლებში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები მიიღებენ დაფინანსებას 10,000 ლარის ოდენობით და ამ პროექტის დასრულების შემდგომ გაიხსნება საწარმო, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა ხის განმავითარებელ სათამაშოებს დაამზადებს. აღნიშნული პროექტის გაგრძელებას მუნიციპალიტეტი კვლავ აპირებს, ეს ემსახურება შეშემო პირების სოციალურ-ეკონომიკურ გაძლიერებას, მათ მეტად ინტეგრაციას საზოგადოებაში. ლაგოდეხში მცხოვრებმა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებმა დავაარსეთ არასამთავრობო ორგანიზაცია ერთად ცვლილებებისთვის. მივმართეთ ფართის გამოყოფის თაობაზე ადგილობრივ თვითმმართველობას, შევიმუშავეთ პროექტი სოციალური საწარმოსი. სოციალური საწარმო მოიაზრებს ხის ეკოლოგიურად სუფთა ხის განმავითარებელი სათამაშოების წარმოებას. მსგავსი პრეცედენტი ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში არ დაფიქსირებულა და არის პირველი, რაც ძალიან გვახარებს.